იონეს მოღვაწეობის არსი რა არის? შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არ სასופველიცათა. აი აქ მზაკრობ. რა არის სინანული? რა არის შეინანეთ? ეს არის პროცესი მეტამორფოზისა, როგორც განმარტავენ წინამორბედი. ანუ როცა ადამიანი აქტიურად იწყებს თავისი ბუნების აქტიურად და შემოქმედებითად იწყებს თავისი ბუნების წინააღმდეგ ბრძოლას და შრომას ამ ბუნების შესაძლებლად გამოსასწორებლად. ხდება თავისი თავის სკულპტორი, რომ გამოაქანდაკოს საკუთარი თავი. ამას ჭირდება შრომა, ამას ჭირდება ბრძოლა, ამას ჭირდება ღვაწლი და ვერანერი გარეგანი რელიგიურობა და ინტელექტუალური განვითარება და ზნეობრივი ცხოვრება, ამაში ხელს ვერ შეგიწყობს თუ არ ეცი საკუთარ თავს. მე შეიძლება რელიგიური განათლებაც ქონდეს, ინტელექტუალურიც ვიყო. ესე იგი სიმდის ზნეობრივათაც ცხოვრობდე, მაგრამ თუ არ მიუტრიალდი საკუთარ თავს და არ დავიწყე საკუთარი თავის გამოჩორკნა და ზედმეტი ნაწილების მოცილება, როგორც მიქელანჯელო ამბობდა, ესე ვაქანდაკებ, არაფერი არ გამოდის. ამას ჭირდება ბრძოლა, ამას ჭირდება შრომა. აი ეს როცა არ უნდა ადამიანს და როცა ადამიანს აი ამის გამოცდილება არ აქვს და როცა ადამიანი რაღაც აი სულიერი ცხოვრების თვალსაზრისით ედგვა სტაგნაციაში ხვდება, არც იქით, არც კვდარი წერტილი იქნება მის სულიერს, კვდარი წერტილი და კმაყოფილი მწონასწორობ კვდარ წერტილს ახასიათებს წონასწორობა, წონასწორობაშია. არც იქით ვარდება, არც აქეთ, არსად. აი ესე არის საუკუნეები ესე იქნება. აი როგორც და კმაყოფილია, იმიტომ რომ არცად არ ვარდება, ესე დგას. შენი ვარ. გარეგნულად აბსოლუტურად მოწესრიგებული. გაჩერებული საათებით არის. ესეთი გენიალური გამოთქმა იყო ერთ-ერთ ფილმში, მახსოვს, გაჩერებული საათიცო რა პრობლემა დღეში 24 საათში ორჯერ სწორედ დროს აჩვენებს. გაჩერებული საათის ნებისმიერ. შეხედა ვა, მუშაობს ეს საათი? აა, არ მუშაობს. არადა ზუსტად იმ დროს შეხედა, რასაც აჩვენებს. ანუ გესმის საათს მოსწონს თავი, ეს სწორედ დროს აჩვენებს. ეს არის პრობლემა. პრობლემა სულიერი მკვდარი წერტილი, როცა არც იქით ახარ, არც აქეთ. უნდა მდუღარე იყოს შიგნით. დუხს ყველაფერი შიგნით. აი მაშინ ხარ ცოცხალი. და როგორც კი ადამიანი ასე ამგვარად ცოცხლდება, აი რასაც ამბობს პეტრე მოციქული დღეს თავის პირველ ეპისტოლეში, იწყება განსაცდელები, იმიტომ რომ შმაკი ვერ აიტანს შენს ბძოლას საკუთარი დაცემული ბუნების წინააღმდეგ. ა შმაკი, იმიტომ რომ მისი საყრდენი აქვს შიგნი. ის არის შიგნით დაბუდებული. და როგორც კი შენ იწყებ ბძოლას, იმწამსო ის აღარ მოსწონს და იწყება გაუთავებელი ბძოლა. საკუთარ თავთან, დემონურ სამყაროსთან, ამასოფლის სულთან, გაუთავებელი და ისეთი სიბრძნე გჭირდება, რომ ამ ბრძოლაში კი არ გაბოროტდე. სიმშვიდით და სიმდაბლით ქრისტეს მიემსგავსო და სიყვარულით გაანათო. პერიც კი გიყვარდეს, რომელიც უმთავრესი ნიშანია შენი ქრისტიანობისადმი კუთვნილების. აი ეს არის.